მოგესალმებით, მეგობრებო. კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის აპრილის სესია გრძელდება. დღეს ჩვენ მორიგი ლექცია გვექნება და დღეს იორკენლეს სახელობის აუდიტორიას სტუმრობს ქალბატონი ნანი გელოვანი. ქალბატონი ნანი, გახლავთ აღმოსავლეთმცოდნე, ისტორიკოსი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარული ფაკულტეტის აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტის პროფესორი. ქალბატონი ნანი 1978-83 წლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის აღმოსავლეთმცოდნეობის ფაკულტეტზე სწავლობდა. 1984-2011 წლებში გიორგი წერეთლის სახელობის აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტში მუშაობდა. ახლო აღმოსავლეთის ისტორიის შუა საუკუნეების განყოფილებაში გაიარა ყველა საფეხური, რაც შეიძლება მეცნიერმა გაიაროს ამ ინსტიტუტში, უმცროსი მეცნიერ თანამშრომლებთან დაწყებული, მთავარი მეცნიერ თანამშრომლებით დამთავრებული. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გარდა სხვადასხვა დროს მუშაობდა თბილისის აზია-აფრიკის ინსტიტუტში, ეკონომიკურ ურთიერთობათა სახელმწიფო უნივერსიტეტში, ღია ჰუმანიტარულ უნივერსიტეტში. დაცული აქვს როგორც ისტორიის მეცნიერებათა საკანდიდატო დისერტაცია, ასევე ისტორიის მეცნიერებათა სადოქტორო დისერტაცია. უკვე ძალიან დიდი ხანია იგი საქმიანობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და უძღვება აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტში სხვადასხვა კურსებს. აი, ჩვენს წინაშია ქალბატონი ნანის ორი ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი ძალიან ცნობილი პუბლიკაცია: ქალი ისლამში მე-7-მე საუკუნეებში და ქალი ისლამში მე-16 საუკუნეებში. და მგონი ძალიან ადეკვატური იქნება და არავის არ გაგიგვირდება, თუ დღევანდელი ჩვენი სალექციო თემა იქნება ქალი ისლამში. ესე დავარქვით ჩვენს ლექციას. ქალბატონ ნანი, ჩვენ ვისმენენ საქართველოს 11 რეგიონში. კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის მსმენელთა კლუბები შექმნილი არის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში, გორში, ქუთაისში, ზუგდიდის სასწავლო უნივერსიტეტში, ასევე ზუგდიდის ბიბლიოთეკაში. ცალკეული მსმენელთა გაერთიანებები ჩვენ გვაქვს სიღნაღის რაიონის სოფელ ნუკრიანში, კვარლის რაიონის რამდენიმე სოფელში და ასევე ილია ჭავჭავაძის მუზეუმში, ასევე გვისმენენ ბათუმში. და მას შემდეგ, რაც შარშან ჩვენ გადავედით ესე ონლაინ ლექციების რეჟიმზე და უკვე ჩვენი ლექციებით მაუწყებლოთ კავკასიური სახლის გვერდებზე, ჩვენი ლექციების სისტემურად მოსმენის სურვილი გამოთქვეს საზღვარგარეთაც და დღეს თქვათ ჩვენი მსმენელთა პატარა გაერთიანებები არსებობს პოლონეთში, ისრაელში, გერმანიასა და დიდ ბრიტანეთში. საერთო ჯამში დაახლოებით ინტენსიურად ჩვენს ლექციებს 200 სტუდენტი უსმენს ხოლმე. ხანდახან უფრო მეტი, ხანდახან უფრო ნაკლები, მაგრამ აი 200 რეგისტრირებული მსმენელი ყავს ჩვენს კურსს. და დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ და დიდი მადლობა, რომ აი ამ საინტერესო თემას წარადგენთ ჩვენს აუდიტორიასთან. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება კავკასიურ სახლში და დაახლოებით 1 საათი გვაქვს ჩვენ თქვენი ლექციისთვის. დიდი მადლობა, მოგესალმებით. მეც მოხარული ვარ, რომ დღეს წარვდგები კავკასიური სახლის სახალხო უნივერსიტეტის მსმენელთა წინაშე და როგორც ბატონმა ლევანმა მოგახსენათ, ჩვენი საუბრის თემა იქნება ქალი ისლამში. ჩვენ შეგნებულად არ დავაკონკრეტეთ ქრონოლოგიური თვალსაზრისით თემა, ზოგადი სახის არის უფრო, რომ რაც შეიძლება მეტი საკითხი იყოს წარმოდგენილი. ეხა გადავალ უშუალოდ ლექციაზე. მინდა აღვნიშნო, რომ კაცობრიობის მთელ ისტორიაში უძველესი დროიდან დღემდე მიმდინარეობს შეუნელებელი ბრძოლა, შეიძლება ითქვას, ქალისა და მამაკაცის ოჯახური საზოგადოებრივი უფლებრივი თუ პოლიტიკური სტატუსის დადგენისა და გამტკიცებისათვის. სხვადასხვა საზოგადოებაში ქალს განსხვავებული უფლებრივი ქონებრივი მდგომარეობა ჰქონდა, რაც დიდწილად დამოკიდებული იყო ზოგადად კონკრეტული ხალხის უფლებრივი ქონებრივი მდგომარეობაზე და შესაბამისად ამიტომ ჩვენ მაინც მეტნაკლებად ქრონოლოგიური პერიოდები მიხედვით განვიხილავთ. ძირითადად ისლამმა წინა ისლამური ხანიდან, ეგრეთ წოდებული ჯაჰილიის პერიოდიდან, ბევრი რამ აიღო, მათ შორის ქრისტიანობიდან და იუდაიზმიდან, მაგრამ ის ხასიათდება მთელი რიგი თავისებურებებით, რაც დამახასიათებელია კონკრეტულად მხოლოდ ამ მონოთეისტური რელიგიისათვის. ამდენად ძირითადად ყურადღებას გავამახვილებ სწორედ ამ თავისებურებებზე.
აღნიშნავ აგრეთვე, რომ ისლამი წარმოიშვა მე-7 საუკუნეში, მე-7 საუკუნის პირველ მესამედში არაბეთის ნახევარკუნძულზე. ის იქადაგა მოციქულმა მუჰამადმა, რომელმაც ისლამზე მოაქცია არაბეთის ნახევარკუნძულის მცხოვრებთა უმეტესობა. და უნდა აღინიშნოს აგრეთვე, რომ რელიგიურ მოძრაობაში ქალები მამაკაცებისაგან განცალკევებით არ ერთვებოდნენ, თუმცა საწყის ეტაპზე მათ ჰქონდათ გარკვეული თავისუფლება. მათ შეეძლოთ მიეღოთ ან უარი ეთქვათ ახალ რწმენაზე, თავისი ძმის, მამის, მეუღლის ან თავიანთი პატრონის სურვილის საწინააღმდეგოდ. მაგრამ უნდა ითქვას ისიც, რომ ქალებმა პირდაპირ თუ არაპირდაპირ მნიშვნელოვანი მონაწილეობა მიიღეს ისლამის გავრცელების საქმეში და რწმენისადმი ერთგულებით ასევე მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს მუსლიმური თემის ფორმირებაშიც. თვითონ მუჰამადმაც თავისი პირადი მაგალითით, თავისი ცოლებისადმი და მიმდევარი ქალებისადმი განამტკიცა ის ქალების სტატუსი ადრეული ისლამური პერიოდის მუსლიმურ საზოგადოებაში. ისინი მონაწილეობდნენ მუსლიმური თემის როგორც პოლიტიკურ, ასევე სოციალ-ეკონომიკურ და რელიგიურ ცხოვრებაში. და საერთოდ აუცილებლად უნდა ითქვას ისიც, რომ ბიოგრაფიულ კრებულებში უამრავი ქალია დასახელებული, ალბათ 100-ზე მეტი, რომელთაც ადრეულ პერიოდში მიიღეს ისლამი. ადრეულ პერიოდში მე გულისხმობ ჰიჯრამდე, ანუ 622 წლამდე მიიღეს ისლამი და ასეთივე რაოდენობის ქალი არის დასახელებული, რომელთაც ჰიჯრას შემდეგ, ანუ ძირითადად მუჰამედის მიერ მექის აღების ან მისი ეგრეთ წოდებული გამოსათხოვარი პილიგრიმობის დროს მიიღეს ისლამი. გადმოცემით ქალებმა უსაყვედურეს მოციქულ მუჰამედს იმაში, რომ გამოცხადებათა აღთიურ ზეშთაგონებათა ძირითადი ნაწილი მიმართული იყო სწორედ მხოლოდ მამაკაცებისადმი. და ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ვერსიის თანახმად ქალებმა მიმართეს მოციქულის ცოლებს და უთხრეს, რომ ეს ზეშთაგონებები მიემართებოდა სწორედ ცოლებისადმი, მაგრამ არაფერი იყო მათ შესახებ ნათქვამი და ნუ თუ არაფერი იყო მათ შესახებ ისეთი, რომელიც რაც ყურადღებას იმსახურებდა. თუმცა ყველაზე გავრცელებული ვერსიის თანახმად ამ შეკითხვის ავტორი იყო უმსალამა, მოციქულის ერთ-ერთი ცოლი, რომელმაც ძალიან ნათელი პასუხი მიიღო. ეს პასუხი ასეთი იყო, რომ ალაჰი საუბრობს ორივე სქესზე, ქალებზეც და მამაკაცებზეც თანაბრად, და მათ დააკისრა ერთნაირი რელიგიური ვალდებულებები, ისევე როგორც განუსაზღვრა მათ სასჯელი ერთნაირი კრიტერიუმებით და ასევე ერთნაირი ღვთიური ჯილდო განუსაზღვრა მათ რწმენისა და მორჩილებისათვის. და ამის შემდეგ გარდმოევლინა სწორედ ყურანის 33 სურის 35 აია, სადაც ხაზგასმით არის აღნიშნული მორწმუნე მამაკაცები და მორწმუნე ქალები, ღვთისმოშიში მამაკაცები და ღვთისმოშიში ქალები, მომარხულე მამაკაცები და მომარხულე ქალები და ასე შემდეგ. ეს გრძელდება ტექსტი, ანუ ყველა შემთხვევაში გამოყოფილია როგორც მამაკაცები და მამაკაცები ასევე ქალები თანაბრად. ასევე აუცილებლად უნდა ითქვას იმის თაობაზეც, რომ თვითონ ქალების რელიგიური როლის განკვეული განსაზღვრელი გახდა ის ფაქტი, რომ მათ მონაწილეობა მიიღეს ყურანის კანონიკური რედაქციის შედგენაში. აი, მეორე მართმორწმუნე ხალიფა ომარმა თავის ქალიშვილს ჰაფსას გადასცა ყურანის ერთ-ერთი რედაქცია შესანახად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ძალიან ამაღლებს ქალის და მათ შორის ჰაფსას სტატუსს, რომელიც გახდათ მოციქულის ერთ-ერთი ცოლი. და სავარაუდოდ სხვა ქალებმაც, რომლებიც ესწრებოდნენ ინტენსიურად მუჰამედის ქადაგებებს, შესაძლებელია, რომ თავიანთი ცოდნა გამოეყენებინათ ყურანის კანონიკური რედაქციის შედგენაში.
და ჰაფსას რედაქცია, ჰაფსას ნუსხა გამოყენებული იქნა მაშინ კანონიკური რედაქციის შედგენისა, როდესაც მის პარალელურად უამრავი სხვა ნუსხები არსებობდა, რომლებიც შედგენილი იყო მუჰამედის უახლოესი მიმდევრების მიერ. Თვითონ ყურანში თქვენ იცით, რომ მუჰამედის მოღვაწეობაში გამოირჩევა ორი პერიოდი. ეს არის ეგრეთ წოდებული მექური პერიოდი, რომელიც გრძელდება 610-622 წლიდან და 622-622 წლამდე გრძელდება მედინური პერიოდი. და თავისთავად ყურანშიც გვაქვს ეგრეთ წოდებული მექური პერიოდის სურები და ეგრეთ წოდებული მედინური პერიოდის სურები. აი, სწორედ მედინური პერიოდის სურებში, რომელიც მკვეთრად განსხვავდება მექური პერიოდის სურებისაგან, რადგანაც ამ გარკვეულწილად ეს არის სამართლებრივი ხასიათის აიები, იქ არის მითითებები ქალის უფლებების თაობაზე, ქორწინების, განქორწინების, მემკვიდრეობის განათლების და ასე შემდეგ. და სწორედ აი ამ მედინური პერიოდის სურებში არის ძალიან მნიშვნელოვანი მეოთხე სურის 94 აია, სადაც გარკვეულწილად ხაზგასმული არის ის უპირატესობა, რომელიც მინიჭებული ჰქონდათ მამაკაცებს ქალებთან შედარებით. ანუ ეს ამ სურის, მეოთხე სურის და მეოთხე სურას აქვე აღნიშნავ, რომ ქვია ქალები სახელწოდება, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ყველა აია ქალებს ეძღვნება, მაგრამ როგორც გითხარით, ძალიან ბევრი აია ეძღვნება ქალის უფლებებს. და მეოთხე სურის 94 აია ასე ჟღერს: მამაკაცები დგანან ქალებზე მაღლა, იგულისხმება ერთი საფეხურით მაღლა, იმის გამო, რომ ალახმა ერთ მათგანს, ანუ მამაკაცებს მიანიჭა მათთან, ანუ ქალებთან შედარებით უპირატესობა, იმის გამო, რომ ისინი, ანუ მამაკაცები, ხარჯავენ თავიანთი ქონებიდან მათზე. აი ამ აიას საფუძველზე მუსლიმი კანონმდებლები ხაზს უსვამენ მამაკაცების უპირატესობას ქალებზე ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც ყურანში ამის შესახებ არ არის პირდაპირი მითითება. თუმცა მეოთხე სურის 94 აიაში ძირითადად საუბარი არის სოციალურ უთანასწორობაზე, მაგრამ სოციალური უთანასწორობის საფუძველი არის ქონებრივი უთანასწორობა, ანუ ეკონომიკურ ფაქტორს განმსაზღვრელი როლი ენიჭება შესაბამისად. და ეს, რა თქმა უნდა, თავისთავად მნიშვნელოვანია. თუმცა მაგალითად მეოთხე სურის 17 აიაში ასევე არის გარკვეული უპირატესობა გამოხატული მამაკაცებთან მიმართებაში, სადაც საუბარი არის, და ეს არის მატერიალური უპირატესობა. ეს გახლავთ მემკვიდრეობის თაობაზე ეს აია, თუმცა ზოგადად მემკვიდრეობის განაწილების აიებად ითვლება მეოთხე სურის 11 და 12 აიები. მაგრამ აი აქ მითითებული არის, რომ მამაკაცები იღებენ ორჯერ მეტ წილს მემკვიდრეობის ვიდრე ქალები, და შესაბამისად სწორედ აქ ვლინდება ეს მატერიალური უპირატესობა. მაგრამ ზოგადად მემკვიდრეობის სამართლებრივი სისტემა ძალიან კარგად ადასტურებს, რომ ეს მემკვიდრეობის წილი დამოკიდებული იყო გარკვეული საზოგადოების სოციალ-ეკონომიკურ სტრუქტურაზე, დამოკიდებული იყო ოჯახის შემოსავლებზე, ქალის როლზე ამა თუ იმ საზოგადოებაში. და როდესაც ყურანი გარდმოევლინა, იმ დროს ქალს ჰქონდა მამაკაცისაგან განსხვავებული უფლებრივი მდგომარეობა საზოგადოებაში, და შესაბამისად ეს აისახა ყურანშიც. თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს ის ფაქტიც, რომ ქალი ამის პარაკალი მემკვიდრეობას იღებს როგორც ცოლი, როგორც დედა, როგორც ქალიშვილი, და ამის პარალელურად კიდევ ის იღებს მახრს, ეს წოდებულ საქორწინო საჩუქარს. და ზოგიერთ შემთხვევაში შესაძლებელია აქედან გამომდინარე ქალის წილი უფრო მეტიც გამოვიდეს ვიდრე მამაკაცის, რადგანაც მამაკაცი თავის მხრივ ვალდებულია მახრი გადაუხადოს თავის მეუღლეს. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ყურანის ცალკეული აიას ინტერპრეტაციას, და ხშირ შემთხვევაში მითითებულია, რომ სწორედ ყურანი და მუსლიმური სამართალი არის ქალთა უფლებების დისკრიმინაციის მნიშვნელოვანი გამოხატულება, არასწორი ინტერპრეტაცია ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ერთადერთი აია, სადაც ჩანს ყურანში სქესის დომინანტი,
ეს გახლავთ ასევე მეორე სურის, ყურანის მეორე სურის 282 აია, სადაც საუბარი არის მოწმეობაზე. Და ამ აიას თანახმად ორი ქალის მოწმეობა უდრის ერთი მამაკაცის მოწმეობას. ამის პარალელურად ქალებს შეუძლიათ მოწმედ გამოსვლა მხოლოდ სამოქალაქო სამართლის საქმეების და კომერციული საქმეების დროს, მაგრამ სისხლის სამართლის საქმეების განხილვის დროს ისინი არ ითვლებიან სანდო მოწმეებად. Машин როცა მათგან განსხვავებით მამაკაცები ისლამური სამართლის მიხედვით ყველა საქმეში, მათ შორის სამოქალაქო და სისხლის სამართლის საქმეებში, სანდო და კომპეტენტურ მოწმეებად ითვლებიან. ერთადერთი რაც ამ უფლებას მათ უკარგავს, ეს არის მათი შეუსაბამო ქცევა. Და როგორც გითხარით, აი ამ სამოქალაქო საქმეების განხილვის დროსაც ორი ქალის მოწმეობა უდრის ერთი მამაკაცის მოწმეობას. თუმცა არის საკითხები, მაგალითად, როგორიც არის მშობიარობა, როგორიც არის იდას პერიოდის განსაზღვრა, მაგალითად, ეს განქორწინების შემდეგ იდას პერიოდის დაცვა აუცილებელია, ეგრეთ წოდებული თავშეკავების პერიოდი, და ამ საქმეების განხილვის დროს უპირატესობა ენიჭება ქალს. თუმცა სახალიფოს ისტორიაში იყო ისეთი შემთხვევებიც, როდესაც ინფორმაციის სხვა წყარო არ არსებობდა და ამიტომ მხოლოდ ქალის მოწმეობაც იყო მიღებული სისხლის სამართლის საქმეების განხილვის დროს. ასეთი შემთხვევა მაგალითად შეიძლება დავასახელოთ, როდესაც მოკლულ იქნა მესამე მართმორწმუნე ხალიფა ოსმანი და მის მკვლელობას ის აჯანყებულების მიერ იქნა მოკლული, რომლებიც უკმაყოფილო იყვნენ მისი პოლიტიკით, და ერთადერთი მოწმე იყო მისი მეუღლე ნაილა, და მისი მოწმეობის საფუძველზე დააპატიმრეს ხალიფა აბუბაქრის ვაჟი მუჰამედ იბნ აბუბაქრი, მართალია მცირე ხნით, მაგრამ სწორედ მისი მოწმეობის საფუძველზე. ამდენად ესეც ძალიან დიდწილად არის დამოკიდებული, როგორც გითხარით, ამა თუ იმ აიას ინტერპრეტაციაზე ზოგადად, ანუ სწორ ინტერპრეტაციაზე შესაბამისად. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თვითონ მოციქულის დროიდან ჩამოყალიბდა გარკვეულწილად ქალის იდეალი ისლამში, და ყურანმა შეუწყო სწორედ მუსლიმთა წმინდა წიგნმა ქალის იდეალის ჩამოყალიბებას ისლამში. როდესაც გულისხმობ ქალის იდეალის ჩამოყალიბება, აქ აუცილებლად უნდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ პირველი, ვინც მიიღო მოციქული მუჰამედის შემდეგ ისლამი, ეს გახლდათ ქალი, ხადიჯა ბინთ ხუვაილიდი, მოციქულის პირველი ცოლი. და ხადიჯას უდიდეს დამსახურებად ითვლება ის, რომ მან დაარწმუნა მუჰამადი თავისი ზმანებების ჭეშმარიტებაში და ამოიცნო მუჰამედში სამოციქულო მისიის წინასწარმეტყველური ნიშნები. ის თანახლდა მუჰამადს, როდესაც ის გაემართა წმინდა ქააბაში, რათა აღესრულებინა ალაჰის მითითება და ხალხში გამოეცხადებინა ალაჰის სიტყვა, ანუ ყურანი. და ხადიჯას ბიძაშვილმა, ვარაკა იბნ აუფალმა, რომელიც კარგად იცნობდა ქრისტიანობას და იუდაიზმს, დაარწმუნა მუჰამადი, რომ მას დაემართა იგივე, რაც მოსეს, როცა მას ღმერთის პირით მთავარ ანგელოზი ჯაბრაილი ელაპარაკებდა. ხადიჯა იყო აგრეთვე მდიდარი ქვრივი, მაღალი სოციალური წრის წარმომადგენელი, ყურაიშის ტომის წევრი, და სავარაუდოდ წყაროებიც ეთანხმება ამას, მან საკმაოდ მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის ისლამის გავრცელების საქმეში, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ყურაიშის ტომის წევრმა სწორედ ხადიჯას მიბაძვით მიიღო ისლამი. და შემდეგ პერიოდშიც ის მუდმივად თანახლდა მუჰამადს და ხელს უწყობდა მას, რომ მთელი თავისი დრო რელიგიური საქმეებისათვის დაეთმო. და აი ავსტრიელი
აღმოსავლეთმცოდნე ალოი შპრენგერი ასე ახასიათებს ხადიჯას დამსახურებას ისლამის წინაშე, რომ ხადიჯას რწმენისა და ერთგულების გარეშე მუჰამედი ვერასოდეს ვერ გახდებოდა მოციქული. მისი გარდაცვალების შემდეგ ისლამმა დაკარგა თავისი ჭეშმარიტება და ყურანმა თავისი კეთილშობილება. ასეთი მაღალი შეფასება მისცეს ხადიჯას დამსახურებას ისლამის წინაშე. ასევე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ქალის იდეალზე საუბრისას, რომ პირველი წამებული ისლამში გახდა სუმაია ბინთ ხუბატი, რომელმაც უარი თქვა ისლამის უარყოფაზე და ამის გამო თავისი პატრონის აბუჯახლის მიერ ის მოკლული იქნა. ასევე პირველი, ვისაც სიცოცხლეშივე განუსაზღვრა სამოთხეში მოხვედრა მოციქულმა მუჰამედმა, ეს გახლდათ ქალი აიმანი, ანუ ბარაქა მეტსახელი, რომელმაც გადმოცემით ასეთი ისტორია მოთხრობილი, რომ ალარკამის სახლში, სადაც იკრიბებოდნენ მუჰამედის პირველი მიმდევრები და ეს იყო ფარული შეკრებები, გზა გადაუკეტეს მორწმუნეებს, მუსლიმებს ურწმუნოებმა, მაგრამ აიმანს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა გადაეცა ხადიჯასაგან მუჰამედისათვის და მან თავისი სიცოცხლე საფრთხეში ჩააგდო და ეს ინფორმაცია მაინც გადასცა მუჰამედს, რის შემდეგაც მას, როგორც გითხარით, სიცოცხლეშივე განუსაზღვრა მან სამოთხეში მოხვედრა. ასევე პირველი წმინდანი ისლამში გახდა რაბია ლადავია, რომელმაც ხელი შეუწყო ღვთისმოსავი ქალის იდეალის ჩამოყალიბებას ისლამში. ზოგადად ისიც უნდა აღინიშნოს აუცილებლად, რომ ყურანში ყველა მოციქული და წინასწარმეტყველი ადამიდან მუჰამედამდე იყვნენ მამაკაცები, მაგრამ ღმერთის მიერ დედამიწაზე რჩეული წარგზავნილების ისტორიის გადმოცემისას მოხსენიებული არიან ყურანში ქალები, ამა თუ იმ მოციქულთან ან წინასწარმეტყველთან, და ქალის იდეალის ჩამოყალიბებას ძალიან ხელი შეუწყო განსაკუთრებით ღვთისმშობელმა მარიამმა. ეს არის ერთადერთი ქალი, რომელიც ყურანში სახელით არის მოხსენიებული და ყურანის 19 სურა მარიამის სახელს ატარებს. ამის გარდა ის 34 ჯერ არის მოხსენიებული სხვადასხვა აიაში, ან დამოუკიდებლად, ან იესოსთან ერთად. ასე რომ არც ერთ რელიგიას, არც ერთ წმინდა წიგნს, უფრო ზუსტად, ასეთი მაღალი სტატუსი ქალისათვის არ მიუნიჭებია. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად იმ დამსახურებებსაც, რომელიც ქალებს ჰქონდათ ზოგადად ისლამის წინაშე და განსაკუთრებით ისლამის გავრცელების პირველ წლებში. თვითონ მოციქულ მუჰამედის დროსაც ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ ქალები იბრძოდნენ თავიანთი უფლებების დასაცავად და ეს ბრძოლა რამდენიმე ეტაპისაგან შედგება. თვითონ მოციქულის დროსაც ისინი ამათებოდნენ მუჰამედს, როდესაც რაიმე განსხვავებულ აზრს გამოთქვამდა ქალებთან მიმართებაში და ის არ ეთანხმებოდა მათ მოსაზრებებს. და საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ ყურანში არის 58 სურა, რომელიც ატარებს ასეთ სახელს: ქალი, რომელიც კამათობს. და შემდეგშიც თვითონ ქალები ეკამათებოდნენ უკვე ხალიფებსაც კი, და ძალიან გავრცელებულია ეს ფაქტი, რომელიც უკავშირდება მეორე მართმორწმუნე ხალიფა ომარს, რომელიც შეეწინააღმდეგება ქალებს, რომ მათ მონაწილეობა მიეღოთ მაგალითად პარასკევის ლოცვაში, რომელიც მუსლიმი მამაკაცებისთვის სავალდებულოა, მაგრამ მასე მკაცრად სავალდებულო მხოლოდ სასურველი ვალდებულებაა ქალებისათვის. ასევე აუკრძალა მოციქულის ცოლებს პილიგრიმობაში მონაწილეობის მიღება. ასევე დააწესა მახრის, ანუ საქორწინო საჩუქარის ზედა ზღვარი, და სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით ქალები შეეწინააღმდეგნენ ხალიფას, და ეს იყო პირველი და ერთადერთი შემთხვევა ისლამის ისტორიაში, როდესაც მეჩეთის მინბარიდან ხალიფამ გამოაცხადა თავისი გადაწყვეტილება ამ საკითხთან მიმართებაში, მაგრამ სწორედ მეჩეთის მინბარიდან ქალებმა მას დაუდასტურეს, რომ მოციქულ მუჰამედს ამის შესახებ არანაირი
ზომიერი მითითება არ მეუცი ამის შესახებ არ არის მოხსენებული ყურანში და ხალიფა იძულებული გახდა განეცხადებინა რომ ის იყო არასწორი ამ საკითხთან მიმართებაში. ამდენად ეს ბრძოლა ქალების თავიანთი უფლებების დასაცავად გაგრძელდა სახალიფოს მთელი ისტორიის მანძილზე. თუმცა გამსაზღვრელი მნიშვნელობა აქვს იმ ფაქტსაც რომ თვითონ მოციქულ მუჰამედის დროსაც და პირველი ხალიფების დროსაც ისლამის ისტორიაში ჩვენ არ გვაქვს არცერთი ფაქტი იმის თაობაზე რომ ქალებს უშუალო მონაწილეობა მიეღოთ ხელისუფლებაში ან რაიმე ადმინისტრაციულ თანამდებობაზე ყოფილიყვნენ ისინი. მაგრამ ისიც მინდა აუცილებლად აღვნიშნო რომ მოციქულ მუჰამედის გარდაცვალების შემდეგ მეოთხე მართმორწმუნე ხალიფა ალის დროს, როდესაც პირველად ისლამის ისტორიაში დაიწყო უკვე უშუალოდ მუსლიმებს შორის ბრძოლა ხელისუფლებისათვის და დაიწყო პირველი სამოქალაქო ომი 656-61 წლებში მიმდინარეობდა პირველი სამოქალაქო ომი, ანუ ბრძოლა ხელისუფლებისათვის. ხალიფა ალის წინააღმდეგ პირველი ბრძოლა, რომელიც გაიმართა, ეს იყო ეგრეთ წოდებული აქლემის ბრძოლა, რომელსაც სათავეში ჩაუდგნენ მუჰამედის უახლოესი მიმდევრები, რომლებმაც არ ცნეს ალი ხალიფა და არ მისცეს მას ერთგულების ფიცი. თუმცა ამ ბრძოლის ხელმძღვანელად მათ ძირითადად მოიწვიეს აიშა, მოციქულის ქვრივი, მესამე და უსაყვარლესი მეუღლე მოციქულ მუჰამედის, და ეს იყო ისლამის ისტორიაში პირველი შემთხვევა, როდესაც ქალმა მონაწილეობა მიიღო პოლიტიკაში. და სხვათა შორის თვითონ მუსლიმებსაც კი ადანაშაულებდნენ იმაში, რომ ისტორიკოსები, რომ მათ მოციქულის მეუღლე სიცოცხლე საფრთხეში ჩააგდეს ამ ბრძოლის დროს, მაგრამ ისიც აგულისხმო ფაქტია, რომ აიშამ გარდაცვალებამდე რამდენიმე ხნით ადრე მოინანია თავისი საქციელი, რადგან ძალიან ბევრი უდანაშაულო მუსლიმი დაიღუპა ამ ბრძოლის დროს. და იმ ფაქტს, რომ ის ხელმძღვანელობდა ამ ბრძოლას, მუსლიმებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგანაც ის განუსაზღვრელი ავტორიტეტით სარგებლობდა მუსლიმურ თემში და საერთოდ მას ძალიან დიდი ცოდნა ჰქონდა ყურანის გამოცხადებათა შესახებ, ჰადისების, ანუ გადმოცემების შესახებ, და ის იყო ერთადერთი ქალი, რომლის თანდასწრებითად მოციქულ მუჰამედს გამოცხადებები ჰქონდა. და მოციქულის გარდაცვალების შემდეგ კიდე უფრო გაიზარდა მისი ავტორიტეტი მუსლიმურ თემში. ძალიან ხშირ შემთხვევაში აიშას ეკითხებოდნენ ჰადისების, ანუ გადმოცემების, რომელი ვერსია იყო სწორი. ამდენად, როდესაც ახლა ჩვენ საუბრობთ ქალისა და პოლიტიკის ურთიერთმიმართების თაობაზე, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ისლამში არსებობს ხელისუფლების ორი მნიშვნელოვანი კრიტერიუმი. ეს არის ხუტბაში მათი სახელის მოხსენიება, მართველის სახელის მოხსენიება, და ეს არის მონეტებზე მათი გამოსახვა, ანუ მათი ზეწერილებით მონეტების მოჭრა. და ძალიან საინტერესოა, თუ ასე დავსვავთ კითხვას, იყვნენ კი ქალები ამ კრიტერიუმებით ხელისუფლების სათავეში? აი, არის ასეთი თურქი ისტორიკოსი ბაჰრია უჩუკი ქალი, რომელმაც შეადგინა წიგნი, რომლის სათაურიც გახლავთ ქალი მართველები მუსლიმურ სახელმწიფოებში, და ის სწორედ ამ ორი კრიტერიუმით ხელმძღვანელობს ამ თავისი წიგნის შედგენისას და 16 მართველს ასახელებს, რომლებიც ხელისუფლების სათავეში იყვნენ მუსლიმური სამყაროს სხვადასხვა ქვეყანაში. ეხა ხუტბა, ანუ ქადაგება ძალიან მნიშვნელოვანია პარასკევის ლოცვას წინ უძღვის, და ხუტბაში მართველი სახელის მოხსენიება ნიშნავდა მის პოლიტიკურ დამოუკიდებლობას, და აქედან გამომდინარე ხუტბა მე-9 საუკუნეებში სწორედ ამის გამო პოლიტიკური დატვირთვა შეიძინა, იმიტომ რომ მე-9 საუკუნეში დაიწყო სწორედ აბასიანთა სახალიფოს დაშლა და ცალკეული მუსლიმი მართველები ცდილობდნენ, რომ ხალიფას სახელის გვერდით თავიანთი სახელიც მოეხსენებინათ, რაც მათი პოლიტიკური დამოუკიდებლობის ერთ-ერთი გამომხატველი იყო. და ქალებს, რაც შეეხებათ, წყაროებში არის ცნობები, რომ აი მე-9 საუკუნეში, როდესაც აბასიანთა დინასტია იყო ხელისუფლების სათავეში, რამდენიმე ქალი იყო, რომელმაც განსაკუთრებული კვალი დატოვა აბასიანთა დინასტიის ისტორიაში. მათ შორის იყო მაგალითად ხაიზურანი, ეს გახდათ
ცნობილი აბასიანი ხალიფა ალ-მაჰდის ცოლი, ყოფილი მონაკალი, აი ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ მას ასეთ მაღალ სტატუსს მიაღწია მუსლიმურ სამყაროში და არაბთა სახალიფოში და ის გახლდათ ორი ხალიფას, ხალიფა ალ-ჰადის და ხალიფა ჰარუნ არ-რაშიდის დედა, ძალიან ცნობილი აღმოსავლეთსა და დასავლეთში ჰარუნ არ-რაშიდი და აი ხაისურანზე არის როგორც გითხარით ცნობა იმის თაობაზე, რომ მის სახელზე პარასკევ დღეს ხუტბა აღევლინებოდა ერაყის მეჩეთებში. ის გამორჩეული იყო ხაისურანი თავისი ქველმოქმედებითაც. იმ დროს ძალიან მნიშვნელოვანი იყო პილიგრიმთა წყლით მომარაგება და მან ის პილიგრიმებზე ხარჯავდა ყოველწლიურად 1,000,000 დინარს. მათ უგზავნიდა წყლის აუზებს, წამლებს, სხვადასხვა პროდუქტებს. მან ააშენა მეჩეთი, ააშენა ძალიან ცნობილი საავადმყოფო ქალაქ ბაღდადში, რომელთაც ყოველწლიურად მნიშვნელოვანი თანხებით აფინანსებდა და მან შეიძინა მოციქულის სახლი მექაში, სადაც დაიბადა მოციქული მუჰამედი. მან შეიძინა აგრეთვე ალ-არკამის სახლი, სადაც მუჰამედი პირველ შეკრებებს მართავდა მუსლიმების და პირველ ლოცვებს ახალ და სწორედ ამ დამსახურების გამო დღესაც კი მუსლიმებს, მათ შორის პილიგრიმებს, მექაში ჩასვლისას საშუალება აქვთ, რომ მოილოცონეს წმინდა ადგილები. აბასიანთა დინასტიის ისტორიაში გამორჩეული იყო აგრეთვე ხალიფა ჰარუნ არ-რაშიდის მეუღლე ზუბაიდა, რომელმაც თავისი კვალი დატოვა ნუმიზმატიკაში, აბასიანთა ნუმიზმატიკაში, იმიტომ რომ მას ჰქონდა ქუნია უმ-ჯაფარ, ჯაფარის დედა, და მისი სახელით, მისი ზეწერილებით მოიჭრა რამდენიმე მონეტა. და ერთ-ერთი მონეტა, რომელიც მოჭრილია 797-798 წლებში, ეს არის ერთადერთი დღემდე ერთადერთი მონეტა ისლამის ისტორიაში, რომელიც მოჭრილია ასეთი სახელით, მუსლიმთა მემკვიდრის დედა. ასე რომ ეს ფაქტები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ შეგვიძლია სხვა დინასტიების ისტორიაშიც მაგალითად იგივე დავასახელოთ ცნობილი ქალები. არ შეიძლება გამოვტოვოთ მაგალითად აიუბიანთა დინასტიის სულთნის ალ-მალიქ ალ-სალიჰის ქვრივი შაჯარადური, რომელიც სიტყვასიტყვით მარგალიტის ხეს ნიშნავს, ეს შაჯარადურ და ის იყო ძალიან ცნობილი ქალი, პირველი ეგვიპტის ისტორიაში პირველი მამლუქი მართველი, რომელიც რაც ყველაზე მთავარია დამოუკიდებლად მართავდა საკუთარი სახელით თითქმის ერთი წლის განმავლობაში და ის არაბულ აღმოსავლეთშიც პირველი ქალი მართველი გახდა. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ქართულ ისტორიოგრაფიაში არის ასეთი ცნობა, რომ ის იყო ასმათი, ყოფილი მონაქალი, რომელსაც ასმათი ერქვა და ის საქართველოდან წაუყვანიათ, თუმცა წყაროებით ეს ცნობა არ დასტურდება, რა თქმა უნდა. და სხვათაშორის თვითონ შაჯარადურთან არის დაკავშირებული ძალიან მნიშვნელოვანი ისლამის ისტორიაში ასევე ქისვას მექაში გაგზავნის ტრადიცია. ქისვა არის გადასაფარებელი ქააბას ტაძრის, რომელიც წელიწადში ორჯერ იცვლება და ის დღემდე მზადდება ეგვიპტეში და აი ამ ტრადიციას სწორედ ისტორიკოსთა გადმოცემით შაჯარადურმა ჩაუყარა საფუძველი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ იგივე სულაიჰიანთა დინასტიის ისტორიაში ალ-მალიქა არვა სულაიჰი იყო მის სათავეში გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ეს არის 1098-1128 წლები და მის სახელზეც ხუტბა აღევლინებოდა, მისი ზეწერილებით არის მონეტები მოჭრილი და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ის იყო ხუჯა, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რანგი რელიგიური იერარქიაში. და ამის პარალელურად
თვითონ აბასიანთა დინასტიის ისტორიაშიც ერთ-ერთი ხალიფა არის ძალიან გამორჩეული ალ-მუქთადირი მეათე საუკუნის დასაწყისში, რომლის ხალიფობის პერიოდში ითვლება, რომ მოხდა ადგილი ჰქონდა ქალთა აღზევებას სასახლის კარზე, რადგანაც ძალიან ბევრი ქალი იყო აქტიური და განსაკუთრებით აქტიური იყო მისი დედა და აქედან გამომდინარე ის მოხსენებულია როგორც უმალ მუქთადირი, ანუ ალ მუქთადირის დედა. ის განუსაზღვრელი უფლებებით სარგებლობდა უმალ მუქთადირი და ძალიან დიდ ქონებასაც ფლობდა და ამიტომ ის გამოირჩეოდა ქველმოქმედებითაც, მათ შორის მაგალითად ძალიან კრიტიკულ მომენტში მან შეძლო არმიის დაფინანსება, რითაც პოლიტიკური არეულობისაგან გადაარჩინა ქვეყანა. ასევე მან დაარსა მრავალი ვაკფი მეკასა და მედინაში და ეს ამას განსაზღვრული მნიშვნელობა ენიჭებოდა. და უმალ მუქთადირმა ასევე დაარსა ცავადმყოფო და მნიშვნელოვან წილად დაფინანსებდა მას ყოველწლიურად. უმალ მუქთადირის დროს ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე, რომ ხალიფას კარზე დაწინაურდა 4 კაჰრამანა, ეგრეთ წოდებული მნექალები, ანუ სასახლის მენეჯერი ქალები, რომლებიც ასევე განუსაზღვრელი უფლებებით სარგებლობდნენ, განსაკუთრებით ადმინისტრაციულ თანამდებობებზე დანიშნებში მონაწილეობდნენ. და აი სწორედ მუქთადირის დროს ერთ-ერთი ქალი სუმალი გახდა საჩივრების დივანის ხელმძღვანელი, სათავეში იყო და ის ყოველ პარასკევს საჯაროდ ბაღდადში ცენტრალურ მოედანზე განიხილავდა მოსახლეობის საჩივრებს და თავის გადაწყვეტილებას ხელს აწერდა ხალიფას სახელით. ასევე იყო მაგალითად მეორე კაჰრამანა ზაინაბი, რომელიც პოლიტიკურ პატიმრებზე დამხედველობდა და მინდა გითხრათ, რომ აი ყოველს ახსოვს საქართველოში აბულკასიმის ლაშქრობა 914 წელს, რომელიც იყო არაბთა პრაქტიკულად ბოლო ლაშქრობა საქართველოში და აი აბულკასიმიც ერთ-ერთი მისი პატიმარი გახდა, მისი ზედამხედველობის ქვეშ მყოფი პატიმარი. და ამის გარდა იგივე ფატიმიანთა დინასტიის კარზე მაგალითად იყო ერთ-ერთი კაჰრამანა სიდ ღაზალი, რომელიც იყო ხალიფას სამელნის მცველი და ეს მისი უზენაესი ძალაუფლების გამომხატველი იყო შესაბამისად და მას ყავდა საჭურისიც თავის სამსახურში, ისევე როგორც სხვა დაწინაურებულ ქალებს აგივე აბასიანთა დინასტიის კარზე ყავდათ თავიანთი მხევლები, იგი რავა თავიანთი მოსამსახურეები და სხვადასხვა მდივნები და სხვადასხვა მოხელეები. და აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ არმიაც გარკვეულწილად სამხედრო ქვედანა ყოფილიყო ძალაუფლების ერთ-ერთი გამომხატველი ნიშანი და ძალიან ცნობილი გახდა ფატიმიანთა დინასტიის ისტორიაში სითალ-მულქი, ეს სიტყვა სიტყვით ნიშნავს ძალაუფლების ქალბატონს, მის მეტსახელშიც გამოხატული იყო ეს მნიშვნელობა. და მას 4 წლის განმავლობაში 1021 წლიდან 1024 წლამდე თავისი ძმისშვილის ანუ ზაჰირის დროს, რომელიც მცირეწლოვანი ავიდა ხალიფას ტახტზე, ხელთ ეპყრა მთელი ძალაუფლება რეგენტის სახელით. და აი სითალ-მულქმა პრაქტიკულად სწორედ მისი დავალებით მოკლული იქნა ხალიფა ალ-ჰაკიმი, მისი ძმა, რომელიც მანამდე იყო ხელისუფლების სათავეში და მას ყავდა სამხედრო ქვედანაყოფი, რომელიც 1000 მხედრისაგან შედგებოდა და სხვათა შორის ეს ჯერ კიდევ მამის სიცოცხლეში მიიღო მან მამისაგან მისი დაცვის მიზნით. და ასევე იყვნენ სახალიფოში სხვა ქალები, რომლებსაც ყავდათ ასეთივე ქვედანაყოფი, მაგალითად იყო ხალიფა ალ-მუსტანსირის დედა რასადი, რომელმაც შავი მონებით შეავსო ხალიფას გვარდია და ეს მას სხვა ეთნიკურ სამხედრო ქვედანაყოფებზე გავლენისთვის ჭირდებოდა. და სხვათა შორის აი რასადთან დაკავშირებით ხალიფა ალ-მუსტანსირის დედასთან მიმართებაში აუცილებლად მინდა მოიხსენიო, რომ ისტორიკოსები აღნიშნავდნენ, რომ რასადთან მიმართებაში ცხადი გახდაო სპარსელთა ცნობილი მოხელის ნიზამ ალ-მულქის წინასწარმეტყველება ქალებთან მიმართებაში, რომ ქალები, რომლებიც იწყებენ ბრძანებლობას
ხო აი ამ ბრძანებას ისინი გასცემენ, ბრძანებას მათ უკარნახებენ შურიანი ბოროტი ადამიანები და ამიტომ ისინი ბრძანებენ იმას, რაც არის არასწორი და ყოველთვის როდესაც ხელმწიფეთა ცოლები გავლენას ახდენდნენ თავიანთ ქმრებზე, ეს იწვევდა ყოველთვის შფოთს, არეულობას, აჯანყებებს და თესავდა ბოროტებას. აი ასე შეაფასა ქალებისადმი დამოკიდებულება და რასათთან მიმართებაში, როგორც გითხარით, აღნიშნავენ ისტორიკოსები, რომ გამართლა და ზოგადადაც მისი მართველობის პერიოდში იგრძნობოდაო, როგორც ასეთი აი ქალთა ძალაუფლების გავლენა, რაც არის დამახასიათებელი სტერეოტიპულად ქალთა ძალაუფლებისათვის, ყველა ეს ნიშანთვისება, ანუ იყო მაგალითად პირადი შურის ძიებები, იყო ნეპოტიზმი და არეულობა ზოგადად და ამდენად, როგორც გითხარით, ძალაუფლებისათვის მე აღნიშნა ეს ფაქტები იმასთან დაკავშირებით, რომ აი არმიაც ძალაუფლების ერთ-ერთი გამოხატულება იყო და ისინი ამასაც ფლობდნენ. ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე, რომ ისინი გარდა პოლიტიკური ძალაუფლების ქველმოქმედებითაც იყვნენ დაკავებული. მაგალითად, 10-18 საუკუნეებში წყაროებში დასახელებულია ძალიან ბევრი ქალი, რომელიც ქველმოქმედებით იყო დაკავებული. ისინი აშენებდნენ მეჩეთებს, აშენებდნენ მავზოლეუმებს, აშენებდნენ მაგალითად ქალთა რიბატებს, ანუ მონასტრებს, ხანაგებს, სასწავლო დაწესებულებებს და არა მხოლოდ მაგალითად იმ რეგიონში, სადაც ისინი ცხოვრობდნენ, არამედ მაგალითად წმინდა ქალაქებშიც, მექაში, მედინაში და სხვა წმინდა ქალაქებშიც და ამითაც გამოირჩეოდნენ. აგრეთვე აი მაგალითად ერთ-ერთი აიუბიანთა დინასტიის ისტორიაში მხოლოდ და მხოლოდ ერთ სასახლის კარზე, აიუბიანთა სასახლის კარზე 21 ქალია დასახელებული, რომელიც სამშენებლო საქმიანობაში აქტიურად იყო ჩართული, მხოლოდ დამასკოში გულისხმობ. და ერთი განმასხვავებელი სპეციფიკა გარკვეული, რაც მინდა აღნიშნო, ისიც არის, რომ წყაროებში ძირითადად ჩვენ მასალები გვაქვს სასახლის კარის ქალბატონებზე, მაგრამ ძალიან ცოტაა ცნობები რიგით მოქალაქეებზე ზოგადად. თუმცა ჩვენ გვაქვს პირდაპირი და არაპირდაპირი ცნობები, რომელთა საშუალებითაც გარკვეულწილად ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმაზეც, თუ რა იყო მათი დასაქმების ძირითადი სფეროები. და ეს მათი დასაქმების სფეროები ძირითადად იყო მაგალითად საფინანსო, ეს იყო მაგალითად სავაჭრო საქმიანობა, ეს იყო სამედიცინო სფერო მაგალითად. ძირითადად ძალიან ცოტა არის ექიმთა შორის დასახელებული, რა თქმა უნდა, უფრო არიან მიანი ქალები, აი ძალიან გავრცელებული იყო ეს პროფესია ქალთა შორის, განსაკუთრებით ფატიმიანთა დინასტიის ისტორიაში და ისინი საკმაოდ მაღალ ანაზღაურებას აღებულობდნენ. არიან ძირითადად მაინც არიან შუამავლები, ბროკერები, არიან მაგალითად მომსახურების სფეროში, ძალიან დიდი ნაწილი მათი არის მომსახურების სფეროში. ძალიან გავრცელებული იყო ძიძის პროფესია და ამას სპეციალური წიგნები ეძღვნება, რა მოთხოვნები წაეყენებოდა ძიძას და ძალიან განსაკუთრებით ზრუნავდნენ სხვათა შორის მათ ჯამრთელობაზე და ამას სპეციალური ნაშრომები ეძღვნებოდა. და არიან მაგალითად მიცვალებულის განბანველი ქალები, ეგრეთ წოდებული მოტირალი ქალები, ანუ საჯაროდ დამტირებლები, თუმცა ზოგადად ხმამაღლა დატირება აკრძალულია ისლამში, მაგრამ ეს აკრძალვა მაინც დარჩა, იმიტომ რომ გარკვეული ტრადიცია იყო და ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ისინი საზოგადოების, იგივე მიცვალებულის განბანველი ქალების საზოგადოების პატივისცემით არასარგებლობდნენ, ამის შესახებაც არის მინიშნება. ეხლა როდესაც მე ვსაუბრობ, რომ არა სასახლის კარის ქალები, ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ისინი თავიანთ ქველმოქმედებით გამოირჩეოდნენ და აი მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი ამის კონკრეტულად, როდესაც საუბარია არა სასახლის
სახლის კარის ქალებზე და ჩვეულებრივ უბრალო მოქალაქეებზე. მე შემიძლია დავასახელო კაირავანის უნივერსიტეტის ქალაქ ფეში, რომელიც დაარსებულია ქალის მიერ. ეს არის ფატიმა ალ-ფიხრი, რომელიც მამაც იყო ცნობილი ვაჭარი და მან მემკვიდრეობით მიღებული ქონება სწორედ ამისათვის გამოიყენა და სხვათა შორის ეს უნივერსიტეტი არის ისლამურ სამყაროში პირველი უნივერსიტეტი, რომელიც გინესის რეკორდების წიგნში არის შესული, როგორც ყველაზე უძველესი მსოფლიოში, ყველაზე უძველესი მუდმივად მოქმედი უმაღლესი სასწავლო დაწესებულება. თუმცა ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ევროპული საგანმანათლებლო ტრადიციისაგან განსხვავებით არაბულ უნივერსიტეტებში არასოდეს არ გაიცემოდა, უფრო სწორად ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ გაიცემოდა დიპლომი თანამედროვე გაგებით. ეს იყო იჯაზა, ანუ ცოდნის დამადასტურებელი მოწმობა, რომელიც მას უფლებას აძლევდა ამა თუ იმ დარგში მიღებული ცოდნა სხვებისათვის გადაეცა. თვითონ ამ უნივერსიტეტშიც ასეთი ტიპის დიპლომების გაცემა მხოლოდ 1947 წლიდან დაიწყო. ასე რომ ჩვეულებრივ მოქალაქეებს შორისაც ძალიან ბევრი იყო, რომელიც გამოირჩეოდა, როგორც გითხარით, თქვენმოქმედებით. ხომ არ მოგვეპოვება ცნობები იმის შესახებ, როგორ იცვლებოდა უბრალო ქალების მდგომარეობა მაშინ, როდესაც ხელისუფლების სათავეში ქალი მოღვაწეები დაწინაურდებოდნენ? ხომ არ უწყობდა ეს ხელს უდნა უფრო გაუმჯობესებას რიგითი ქალების სოციალური სტატუსის? მინდა გითხრათ, რომ გარკვეულწილად ძირითადად აი აბასიანთა დინასტიის კარზე, რომელი ქალის დაწინაურდა, ესენი იყვნენ ყველა მონაქალები, ყოფილი მონაქალები, მაგრამ ამას არ შეუცვლია მათი სტატუსი და ამის შემდეგ არ გაუმჯობესებულა მონაქალების მდგომარეობა, იმიტომ რომ ძალაუფლებისადმი წყურვილი და გარკვეული პრივილეგიები იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ეხა აბასიანთა დინასტიის ისტორიაში სულ 37 ხალიფა და 37 ხალიფადან მხოლოდ 3 იყო დაბადებული თავისუფალი ქალისაგან, დანარჩენი მონებისაგან. ანუ მხევლების ინსტიტუტი აღზევდა აბასიანთა დინასტიის ისტორიაში. ამას თავისი მიზეზები ჰქონდა, მაგრამ როგორც გითხარით, თუმცა მათ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ქველმოქმედებაში და ეს რა თქმა უნდა ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეებსაც ეხებოდა და ამდენად ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მაგალითად იგივე დღესასწაულის დღეებში, იგივე პილიგრიმობის დროს, აი მაგალითად იგივე მამლუქთა დინასტიის ქალბატონები ცნობილი იყვნენ თავიანთი ქველმოქმედებით და გასცემდნენ მაგალითად პარფიუმერიას, თავიანთ ძვირფას სამოსს, ოქროს ნივთებსაც კი გარკვეულწილად და პილიგრიმებს სხვადასხვა პროდუქტებს ურიგებდნენ ამის პარალელურად, იმიტომ რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ პილიგრიმობა დაახლოებით 35 დღე გრძელდებოდა ხმელეთითაც და ზღვითაც, იგივე დამასკოდან და კაიროდან, და აი ამდენად ამაში გამოიხატებოდა ძირითადად მათი დამსახურება თავისთავად და ის, რომ ისინი აშენებდნენ, როგორც გითხარით, მავზოლეუმებს, მეჩეთებს და სხვადასხვა ნაგებობებს, იგივე მაგალითად რიბატები, რომლებსაც ისინი აგებდნენ, ანუ ეგრეთ წოდებული ქალთა მონასტრები, ხო, ყოველდღიურად მაგალითად სადეზინფექციო საშუალებებს, ჰიგიენურ ნიფტებს და ასე შემდეგ ურიგებდნენ ქალებს, რომელთაც ამის საშუალება არ ქონდათ. და მაგალითად მათ შეეძლოთ, რომ იდას პერიოდში, ეგრეთ წოდებული თავშეკავების პერიოდში, აი ეს დრო სწორედ იქ გაეტარებინათ, თუ მათ ოჯახში ამის საშუალება არ ქონდათ და სხვა უამრავი. ამიტომ აი ამაში შეიძლება გამოიხატოს ეს მათი დამსახურება გარკვეულწილად. ეხა შეიძლება ძალიან გამიგრძელდა სიტყვა, მაგრამ მე აუცილებლად უნდა აღნიშნო ზოგადად, აი რადგანაც საკითხი ეხება იმას, თუ ქრონოლოგიურად როგორ იცვლებოდა ქალის სტატუსი და მდგომარეობა, ეხა მე ძირითადად ყურადღება გავამახვილე მე-18 საუკუნეებზე, მაგრამ ამის შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მე-19 საუკუნის დასაწყისში უკვე ზოგადად მუსლიმურ სამყაროში და განსაკუთრებით არაბულ სამყაროში, მათ შორის განსაკუთრებით ეგვიპტეში დაიწყო რეფორმატორული მოძრაობა და აი ამ რეფორმატორულ მოძრაობას საფუძველი დაუდეს ღვთისმეტყველებმა მუჰამედ აბდუმ და რაშიდ რიდამ, რომლებიც უპირველეს ყოვლისა იბრძოდნენ ქალის უფლებების გაუმჯობესებისათვის და ქალის უფლებების დაცვისათვის და აი ამ პერიოდში ამიტომ მათი საქმე
საქმიანობა ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე, როდესაც საუბარი არის ფემინიზმზე ზოგადად, ხო, ფემინიზმის ისტორია იწყება სწორედ ეგვიპტიდან და თვითონ ეს ტერმინიც სწორედ ეგვიპტეში ჩამოყალიბდა 1928 წელს პირველად შემოვიდა, როდესაც ერთ-ერთმა ლიბანელმა ავტორმა დაწერა წიგნი ჰიჯაბთან დაკავშირებით და ის შეფასდა როგორც ფემინისტური და ამის შემდეგ გაჩნდა ეს ტერმინი უკვე ხმარებაში შემოვიდა. თუმცა მინდა გითხრათ, რომ პირველი მუსლიმი ქალი, რომელიც იბრძოდა, აქტიურად იბრძოდა ქალთა უფლებების დასაცავად, ეს გახლავთ მწერალი ქალი მალიქა ჰიფნი ნასიფი ეგვიპტეში და აი პირველად დაიწყო ჟურნალების გამოცემა, რომელიც ეძღვნებოდა ქალთა უფლებებს, ქალთა ჟურნალები იყო და პირველი ჟურნალის სახელწოდება გახდა სწორედ შაჯარა დური, ეს ეგვიპტესთან მიმართებაში ჩვენ ვისაუბრეთ ამ ქალბატონზე და შემდეგ გაჩნდა რაიხანა მაგალითად, შემდეგ ქალთა პროგრესი უკვე და სათაურშიც კი გამოსახული იყო, რომ იქ სწორედ ქალთა უფლებების დაცვაზე იყო საუბარი და ამასთან მიმართებაში ისიც მინდა აღვნიშნო, რომ გარკვეულწილად საქართველოს როლიც რომ გამოვკვეთოთ, აი თბილისში, რომელიც გახდათ სამხრეთ კავკასიის ადმინისტრაციული მნიშვნელოვანი ადმინისტრაციული ცენტრი, თავს იყრიდნენ სხვადასხვა კუთხიდან სწავლულები, ხომ, და გამოდიოდა აზერბაიჯანულ ენაზე გაზეთი მოლა ნასრედინი და ძალიან საგულისხმო, ძალიან ცნობილი ჟურნალი და აი ამ მოლა ნასრედინში ძალიან საგულისხმო, როცა საუბარი არის მუსლიმი ქალის უფლებების დაცვაზე, 1910 წლიდან მის სატიტულო ფურცელზე ყოველ ნომერში აუცილებლად იყო ქალის პორტრეტი, რომელიც იყო ძალადობის მსხვერპლი და ამით ისინი იცავდნენ ქალის უფლებებს. შემდეგში ასეთი ჟურნალების რაოდენობა ყველგან გაიზარდა და ძალიან დიდი ადგილი ეთმობოდა, რა თქმა უნდა, ქალთა უფლებების განხილვას. მაგალითად, უპირველეს ყოვლისა საუბარი იყო ეგვიპტეშიც იმაზე, რომ უნდა დაარსებულიყო სხვადასხვა სახის, მათ შორის სამედიცინო სასწავლებელი ქალებისათვის, უნდა გაუმჯობესებულიყო ქალის უფლებები, მაგალითად განქორწინების თვალსაზრისით, სადაც განსაკუთრებით ჩანს მამაკაცის უპირატესობა ქალთან მიმართებაში და სხვა. და ძირითადი აქცენტი მაინც იყო ქალთა განათლებაზე, იმიტომ რომ ქალთა პროგრესის ძირითადი საფუძველი სწორედ ქალთა განათლება იყო და ისედაც აი ბიოგრაფიულ კრებულებში მანამდეც, ხო, განსაკუთრებული დატვირთვა ენიჭებოდა სწორედ ქალთა განათლების საკითხებს და ერთადერთი სფერო მაინც განსაკუთრებულად, სადაც ქალებმა ყველაზე მეტად გამოავლინეს თავისი თავი, ეს გახდათ სწორედ ჰადისების გადაცემა, ჰადისების შესწავლა, ანუ მუჰამედის გადმოცემების და შემდეგ მისი გავრცელება, რა თქმა უნდა. და ამასთან დაკავშირებით ერთსაც ვიტყვი საქართველოსთან მიმართებაში, რომ აი ძალიან ბევრი ღვთისმეტყველის, ცნობილი სწავლულის, სამართლისმცოდნის მასწავლებელი იყო ქალი და ერთ-ერთი ცნობილი ისტორიკოსი არის დამასკოს ისტორიის ავტორი იბნ ასაქირი, რომელსაც ჰყავდა 1300-მდე მასწავლებელი. შეიძლება ცოტა გადაჭარბებულია ეს რაოდენობა, მაგრამ წყაროებში ასე აღნიშნული და 80 მათ შორის იყო ქალი. და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ერთ-ერთი ქალი, მალიქა ბინთ დავუდა, რომელიც თბილისში იყო აღზრდილი და დაწყებითი განათლება აქ ჰქონდა მიღებული. ასე რომ ეს შემდეგშიც, როგორც გითხარით, ძალიან დიდი დამსახურება, როდესაც საუბარი არის ფემინიზმზე, ხო, ისლამური ფემინიზმის ფუძემდებლად მაინც ითვლება ცნობილი იურისტი კასი მამინი ეგვიპტეში, რომელმაც გამოუშვა ორი წიგნი: „ქალთა განთავისუფლება“ და „ახალი ქალი“. 1899 და 1900 წლებში გამოვიდა ეს ორი წიგნი და აი სხვათა შორის რუსი აკადემიკოსი კრაჩკოვსკი, ყურანის მთარგმნელი, ძალიან დიდ შეფასებას აძლევდა კასი მამის და თვლიდა, რომ მან თავისი მოღვაწეობით არა მხოლოდ პროგრესული პოზიციებიდან განიხილა ქალის სტატუსი, არამედ მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა ქალთა განთავისუფლებას და ამაში
ფილმში გამოხატა მისი განსაკუთრებული დამსახურება და ეს ნამდვილად ესია. მას ტიტულიც კი მისცეს, საპატიო ტიტული ქალთა განთავისუფლებისათვის მებრძოლთა მეთაური. და აი ამის შემდეგ უკვე ჩვენ იგივე თვითონ მუსლიმური ფემინიზმის ისტორიაში შეგვიძლია დავასახელოთ ხუდა შარავი. ეს ძალიან ნათელ მაგალითად განიხილება როგორც ასეთი მუსლიმური ფემინიზმის ისტორიაში, რომელიც ის ხელმძღვანელობდა ერთ-ერთ დელეგაციას, რომელიც რომიდან დაბრუნდა და ეს ეწყნებოდა ქალის პოლიტიკურ უფლებებს, ანუ საყოველთაო საარჩევნო უფლებას ქალისათვის. და როდესაც ისინი დაბრუნდნენ ეგვიპტეში, კაიროში, რკინიგზის სადგურზე, მან საჯაროდ მოიხსნა ჩადრი და მას მიბაძეს სხვა ქალებმაც. და აი ამის შემდეგ მან აქტიურად დაიწყო ბრძოლა ქალის უფლებებისათვის. ახლა მოგეხსენებათ, რომ აბრაამისტული ტრადიციიდან გამომდინარე, ზოგადად ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ქალის სიწმინდის უმანკოების დაცვას და გარეთვალისაგან მის დაფარვას, დამალვას. და სწორედ ამას უკავშირდება ეს ფაქტიც, რომ შემოღებული იქნა ჩადრი, ანუ ჰიჯაბი, თუმცა ის არ არის დაკავშირებული უშუალოდ ისლამთან. ის გავრცელდა ბიზანტიიდან და სპარსეთიდან და კარჩაკეტილობა ქალის როგორც ასეთი, რაც ძირითადად დამახასიათებელი იყო ადრეული ხანის სპარსეთისათვის, თვითონ სახალიფოში გავრცელდა ძირითადად ომაიანთა დროს. ეს იყო ხალიფა ალ-ვალიდი, ვალიდ მეორე, რომელიც 744 წელს მართველობდა ძალიან მცირე ხნის განმავლობაში და შემდეგ უკვე ფართოდ გავრცელდა აბასიანი ხალიფა ალ-მუთავაქილის დროს. ეს არის 847-861 წლები. რატომ? იმიტომ, რომ ძირითადად ამ პერიოდში ჩამოყალიბდა ჰარემის სტრუქტურა და იქ იყო მკაცრი მოთხოვნა, რომ ისინი დაფარული უნდა ყოფილიყვნენ სწორედ გარეთ ხედვისაგან და უცხო თვალისაგან. და შესაბამისად ამან ხელი შეუწყო ისეთი ინსტიტუტების ჩამოყალიბებას აბასიანთა სახალიფოში, როგორიც იყო ჰარემის სტრუქტურა, ქალების კარჩაკეტილობა. და ზოგადადაც აი თავდაპირველად ჩადრის ტარება სავალდებულო იყო მხოლოდ მოციქულის ცოლებისათვის, მაგრამ შემდეგში უკვე ის სავალდებულო გახდა ყველა მუსლიმი ქალისათვის, ანუ არამხევალი მუსლიმი ქალებისათვის. და თუმცა ზუსტად ის არ არის ცნობილი ის ფაქტი, თუ როდის გახდა სავალდებულო უკვე ყველა დანარჩენი ქალებისათვის, მაგრამ სავარაუდოდ მოციქულის ცოლები მიბაძვის მაგალითად იქცნენ უკვე დანარჩენი ქალებისათვის. და თუმცა შემდგომში უკვე, როგორც გითხარით, მე-19 და მე-20 საუკუნის დასაწყისში უკვე მიმდინარეობდა ბრძოლა სწორედ ჩადრის ტარების წინააღმდეგაც, ანუ ასეთი გამოსულებიც იყო და მათ შორის ეგვიპტეში. ხა ის ჩადრთან დაკავშირებით ისიც მინდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ ჩადრის, ანუ ჰიჯაბის შემოღება გადმოცემით უკავშირდება ორ ფაქტს. მუსლიმური გადმოცემით ეს უკავშირდება აიშას, მუჰამადის მესამე მეუღლეს, და მეორე უფრო მნიშვნელოვანია ყურანის მიხედვით, ის უკავშირდება მუჰამადის სხვა ცოლს, ეს არის ზაინაბ ბინთ ჯახში. და აი ამის შემდეგ შევიდა ყურანში უკვე ჰიჯაბის აია, რომელიც განსაზღვრავს ქალის ჩაცმულობას, როგორ უნდა იყოს ის ჩაცმული, ანუ თანამედროვე ტერმინოლოგიით დრეს კოდი არის განსაზღვრული სწორედ ჰიჯაბის ყველა ქალისთვის. ყველა მუსლიმი ქალისთვის, რომელიც დაფარული უნდა იყოს უცხო თვალისაგან. და ზოგადად არა მხოლოდ ყურანით, არამედ ის დღეს უკვე ისლამური სამართლითაც არის განსაზღვრული ცალკეული შეზღუდვები. ეს ხშირ შემთხვევაში არის იგივე ჩათრთან მიმართებაში, რაც არის ყურის ქვეყნებში, მაგალითად, როდესაც ეს არის ნიკაბი, როდესაც დაფარული აქვს მას მთელი სხეული და სახეცხო. ეს უკვე არის ტრადიციიდან გამომდინარე და არ უკავშირდება უშუალოდ ჰიჯაბის აიას, ანუ ყურანის მოთხოვნას ამ ჩადრთან, ანუ ჰიჯაბთან დაკავშირებით. აი ყურის ქვეყნები ახსენეთ თქვენ და საინტერესო იქნება ალბათ ჩვენი მსმენელისთვის, რომ აი იმ განსხვავებებზეც დასვათ აქცენტი,
რაც სხვადასხვა მიმართულებებს შორის არსებობს თვითონ ისლამში. ხო, აი შიიტურ და სუნიტურ ტრადიციას, გარკვეულ რეგიონებს შორის, ტრადიციას შორის ქალის როლი და სტატუსი ალბათ სხვადასხვაა. როდესაც ჩვენ თანამედროვე პერიოდზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა განვითვალისწინოთ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება და ზოგადად ქალის უფლებებთან მიმართებაში. ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმ ფაქტს, თუ ამა თუ იმ ქვეყანაში, მე მუსლიმურ სამყაროს გულისხმობ, რამდენად მოქმედებს ისლამური სამართალი, ანუ რამდენად არის ისლამური სამართალი კანონმდებლობის ძირითადი საფუძველი. ასეთი ქვეყნების რიგს, ამიტომ ზოგადად დავახასიათებ, ასეთი ქვეყნების რიგს უპირველეს ყოვლისა განეკუთვნება სპარსეთის ყურის არაბული ქვეყნები. მე ამაში გულისხმობ ყურის არაბული ქვეყნების თანამშრომლობის საბჭოს წევრ 6 ქვეყანას. მათ შორის არის საუდის არაბეთი, რომელიც გახლავთ ისლამის სამშობლო, სადაც მდებარეობს ორი წმინდა ქალაქი, მექა და მედინა, და მოგეხსენებათ, რატომ არის ესენი წმინდა ქალაქები. მექაში დაიბადა მოციქული მუჰამედი და მედინაში არის მოთავსებული მისი საყვავი, რომელსაც მოილოცავენ პილიგრიმები. აი, ეს არის ბაჰრეინი, კატარი, ომანი, ქუვეითი, არაბთა გაერთიანებული საამიროები და ომანი. ამას ემატება ირანი, სადაც, როგორც გითხარით, ისლამური სამართალი არის კანონმდებლობის ძირითადი საფუძველი. ეს ეხება როგორც სამოქალაქო სამართლის საკითხებს, ასევე სისხლის სამართლის საკითხებს და შესაბამისად სასჯელებიც ამა თუ იმ დარღვევისათვის გაცილებით დიდია. ირანი არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ჩადრი სავალდებულოა ყველა ქალისათვის, მუსლიმისთვისაც და არამუსლიმისთვის, ვინც ჩადის ირანში. ანუ ის აუცილებლად თავსაბურავით უნდა იყოს. რაც შეეხება გვინახავს მსოფლიოს ცნობილი ქალი ლიდერები ჩადრით როგორ ხვდებიან ირანელ მაღალჩინოსნებს. კი, აეროპორტის შემდეგ უკვე იწყება აგრძალული ტერიტორია და ის ვალდე ყველა ქალი ვალდებულია, რომ ეს წესი დაიცვას. ამდენად შემდეგ მოდის მაგალითად უკვე სუდანი, მაგალითად ესეთი ქვეყანა, პაკისტანი, ავღანეთი და ასეთი ტიპის ქვეყნები. მაგრამ ძირითადად მაინც იგივე მუსლიმურ სამყაროში გამოიყოფა ისეთი ქვეყნები, რომლებიც სადაც მხოლოდ სამოქალაქო სამართლის საკითხები განიხილება ისლამური სამართლის საფუძველზე. იგივე ეგვიპტე მაგალითად ასეთი ქვეყნების რიგს განეკუთვნება, იორდანია და ასე შემდეგ. ხამ ყველა ქვეყანას მე არ ჩამოვთვლი, მაგრამ უბრალოდ აღვნიშნავ, რომ ბოლო ადგილას, ხო, დგას თურქეთი, სადაც აბსოლუტურად აკრძალულია ისლამური სამართალი და დანარჩენი მუსლიმური ქვეყნებიდან მოწინავე ხაზზე იმყოფება ქვეყანა, სადაც ყველაზე მეტად შეთავსებადია ისლამი და დემოკრატია. ეს გახლავთ თუნისი, სადაც ოფიციალურად კანონის საკანონმდებლო დონეზე არის გაოქმებული პოლიგამია, მრავალცოლიანობა, რაც არის ისლამური ქორწინების განმასხვავებელი თავისებურება. ეს გახლავთ პოლიგამია, მრავალცოლიანობა, ანუ მაჰრი, საქორწინო საჩუქარი. ამდენად იქ კანონით იკრძალება და პირიქით სასჯელია მრავალცოლიანობისთვის. ეს არის ერთადერთი ქვეყანა ასევე მუსლიმურ სამყაროში, სადაც ძალიან ბევრი უფლება აქვთ შესაბამისად ქალებს მინიჭებული. ისინი წარმოდგენილი არიან უმაღლეს ხელისუფლებაში, პარლამენტში, ძალიან მრავლად არიან ისინი. ისინი არიან მინისტრთა კაბინეტში. ეს არის ერთადერთი ქვეყანა ასევე, სადაც მაგალითად ქალს შეუძლია, რომ მოქალაქეობა გადასცეს თავის უცხოელ მეუღლეს, უფრო სწორად უცხოელთან ქორწინების შემთხვევაში მოქალაქეობა გადასცეს თავის შვილებს. დანარჩენ ყველა ქვეყანაში იკრძალება მოქალაქეობის გადაცემა, როდესაც ის დაქორწინებული არის უცხოელზე. ქალის ხაზით, იმიტომ რომ მოქალაქეობის გადაცემა ხდება მხოლოდ და მხოლოდ მამაკაცის ხაზით და ძალიან ბევრ პრივილეგიას იგივე ყურის ქვეყნებში მისი შვილებიც კარგავენ უცხოელთან ქორწინების შემთხვევაში. და საერთოდაც აი მაგალითად იმდენად მკაცრად მოქმედებს ყურის ქვეყნებში მოქალაქეობის შესახებ კანონი, იმდენად მკაცრია, რომ ქალს თუ ის ყურის მოქალაქეზე, ანუ 6 ქვეყანას გულისხმობ, არ გათხოვდა, საერთოდ მოქალაქეობას კარგავს. და ამ თვალსაზრისით ძალიან ბევრი შეზღუდვა იგივე ნატურალიზებულ მოქალაქეებთან დაკავშირებით და სხვა. აი ამდენად იგივე ბავშვებზე მეურვეობის საკითხი. არც ერთ ქვეყანაში არამუსლიმ ქალს არ აქვს ბავშვებზე მეურვეობის უფლება მეუღლის გარდაცვალების შემდეგ. თვითონ ყურანშიც არის განსაზღვრული ქალის მეურვეობის შემთხვევაში 2 წელი, როდესაც
ბავშვის დაბადებიდან ორი წელი, როდესაც ის საჭიროებს დედის მზრუნველობას და ძუძუთიკვებას, დღეში 5 ჯერ ესეც არის მითითებული. ამდენად იქ დაშვებული არის მეურვეობა უკვე, როგორც გითხარით გოგონებზე მაგალითად გათხოვებამდე და ვაჟებზე სრულწლოვანების მიღწევამდე, ანუ ძალიან მაღალია ეს მეურვეობის საკითხი, მეურვეობის თვალსაზრისით ქალის უფლებები განსაკუთრებით არის დაცული. და ასევე შეგვიძლია ქალის სხვა უფლებებთან მიმართებაში განსაკუთრებით გამოვყოთ თუნისი. აი ამ სქემის მიხედვით შეგვიძლია ჩვენ ვიმსჯელოთ უკვე თანამედროვე მუსლიმურ სამყაროში რამდენად არის დაცული ზოგადად ქალის უფლებები. აი საუდის არაბეთი მაგალითად, როდესაც ჩვენ ქალის პოლიტიკურ უფლებებზე ვსაუბრობთ, ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ქალის საარჩევნო ხმის უფლებას, ხო? და ზოგადად საყოველთაო საარჩევნო ხმის უფლებას, რომ თვითონაც მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში და ამ თვალსაზრისით ყველაზე გვიან ეს უფლება მიიღეს ქალებმა სწორედ ყურის ქვეყნებში. და ერთ-ერთი ქვეყანა მთელი ამ წლების განმავლობაში, რომელიც 2015 წლამდე რჩებოდა ამ თვალსაზრისით, რომელიც არაძლევდა ქალებს ამ უფლებას, არ ანიჭებდა ქალებს ამ უფლებას, ეს იყო საუდის არაბეთი. და 2015 წელს მხოლოდ ისიც მუნიციპალურ არჩევნებში, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტური მონარქია და მთელი ძალაუფლება მეფის ხელში არის თავმოყრილი, ელი ამიტომ ჩვენთანაც ძალიან ხშირად მოიხსენიებენ ხოლმე საუდის არაბეთის პარლამენტს, მაგრამ ის არ არის დასავლური ინსტიტუტი თანამედროვე გაგებით, იმიტომ რომ არა აქვს მას საკანონმდებლო ფუნქციები, საკონსულტაციო საბჭოს მხოლოდ სათათბირო ხმის უფლება აქვს და შესაბამისად ამიტომ ქალები არ არიან საკანონმდებლო ორგანოში არჩეულები, ხო, თავისთავად, მაგრამ მუნიციპალურ არჩევნებში მათ მონაწილეობის უფლება მხოლოდ 2015 და ისტორიულად აიში იტური და სუნიტური ტრადიცია თუ ხო, მაგალითად ამ თვალსაზრისით არსებითი განსხვავებები არ არის, მაგრამ აი მაგალითად იგივე ქალის უფლებებთან დაკავშირებით, ხო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უფლება არის ქორწინების უფლება. ეს ზოგადად ქორწინებასთან დაკავშირებული უფლებები საერთო არის სუნიტებისათვის და შიიტებისათვისაც, ანუ არსებითი ხასიათის განსხვავება არ არის, თუმცა მაგალითად შიიტურ ისლამში დაშვებულია კანონიერი ქორწინების გვერდით ეგრეთ წოდებული დროებითი ქორწინება. ეს მხოლოდ როგორც გითხარით შიიტურ ისლამშია დასაშვები. თავის დროზე ეს მოციქულმა მუჰამედმა დაადგინა მხოლოდ ჰადისებით, ანუ გადმოცემების საფუძველზე საქარავნო მოგზაურობის დროს, მაგრამ შემდეგ აგრძალა მოციქულმა მუჰამედმა, მაგრამ შიიტური გადმოცემების თანახმად ისინი არ აღიარებენ აი ამ აკრძალვას, მხოლოდ დაშვებას და თავისთავად ირანშიც კანონით არის აღიარებული დაშვებული დროებითი ქორწინება, რაც გულისხმობს ურთიერთობას ერთი დღიდან 99 წლამდე, მაგრამ განსხვავება არის ის, რომ ამ ურთიერთობის დროს ქალს არ აქვს ის უფლებები, რაც აქვს ქალს კანონიერი ქორწინების დროს. ეს არის მემკვიდრეობის უფლება ქმის გარდაცვალების შემდეგ, ეს არის მახრი, საქორწინო საჩუქარი, ანუ ჯილდო, როგორც ასეთი ამ ურთიერთობის შემდეგ, დასრულების შემდეგ ყოველგვარი ფორმალობების გარეშე მათი ურთიერთობა წყდება. ერთადერთი არის ჯილდო, გარკვეული საზღაური საფასური, რომელიც შეუძლია მამაკაც გადაუხადოს ქალს. ამიტომ იგივე მაგალითად აი ბაჰრეინი, ხო, ერთ-ერთი მაგალითი ამ განსხვავებების თვალსაზრისით შეგვიძლია რომ დავასახელოთ, რა თვალსაზრისით, რომ ბაჰრეინი ძალიან პატარა არაბული ქვეყანაა, მაგრამ კუნძულოვანი, მაგრამ მოსახლეობის უმრავლესობას შეადგენენ შიიტები. თუმცა ხელისუფლების, ხო, მუსლიმ პოლიტიკური ელიტა არის სწორედ სუნიტები. ამიტომ ისინი დისკრიმინაციას განიცდიან ზოგადად შიიტები და ძალიან ბევრი ფაქტი შეგვიძლია დავასახელოთ, რაც ამ დისკრიმინაციაზე მიუთითებს. მაგრამ აი იგივე მეურვეობის საკითხთან დაკავშირებით შიიტურ და სუნიტურ სამართალს შორის არის განსხვავება. შიიტებს მაგალითად, შიიტებს შორის დაშვებულია რომ ქალი იყოს მეურვე ბავშვის ვაჟების შემთხვევაში 7 წლის ასაკამდე, რაც განსაზღვრულია ზოგადად ისლამური სამართლით, და გოგონებზე 9 წლის ასაკამდე. ხა აიშა 9 წლის იყო, როდესაც მოციქულმა მუჰამედმა იქორწინა მასზე, და ამიტომ საშუალო სრულწლოვანების ასაკი ისლამური სამართლის მიხედვით არის 9 წელი, რათა გაემართლებინათ ეს ქმედება. და აი ამდენად შიიტებთან მიმართ
შორის ასეთი კანონმდებლობა გავრცელებული, მაგრამ სუნიტებთან მაგალითად მას შეუძლია გოგონების შემთხვევაში იყოს გათხოვებამდე და ვაჟების შემთხვევაში სრულწლოვანების მიღწევამდე. ასე რომ ასეთი მცირე განსხვავებები გარკვეულწილად არის სუნიტებსა და შიიტებს შორის, მაგრამ ისიც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ შიიტურ სამართალში მაგალითად რამდენიმე ქვეყანაში სწორედ ფატიმას გამო, რომელმაც თავის დროზე მოციქულის მემკვიდრეობაზე გარკვეული პრეტენზია განაცხადა და მათ შორის ფადაკის ოაზისზე, საიდანაც საკმაოდ დიდი შემოსავლები ჰქონდა უკვე სახალიფოს ფატიმიანებმა, როდესაც შიიტური დინასტია მოვიდა ხელისუფლების სათავეში, მემკვიდრეობის წესში ცვლილება შეიტანეს. ანუ თუ ჩვეულებრივ, ხო, კანონმდებლობის საფუძვლის ისლამური სამართლის მიხედვით ქალის მემკვიდრეობის წილი ორჯერ ნაკლებია მამაკაცის მემკვიდრეობაზე, მათ გაათანაბრეს ეს წილი, მემკვიდრეობის წილი ფატიმასადმი თავიანთი პატივისცემის გამოსახატულებად და მის მემკვიდრეებს გადასცეს კიდეც ფადაკის უაზისი და ზოგადად აი ფატიმასადმი დამოკიდებულება შიიტურ ისლამში სრულიად განსხვავებულია ის განსაკუთრებული პატივით სარგებლობს, რადგანაც ის არის შიიტების პირველი იმამის ალის მეუღლე და შიიტების ორი იმამის ალისა და ჰუსეინის ჰასანისა და ჰუსეინის დედა. და სხვათა შორის აქვე ისიც მინდა აღნიშნო, რომ აი ქალებმა ძალიან აქტიური მონაწილეობა მიიღეს ქერბელას ტრაგედიის დროს და მრავალი ქალი დაიღუპა ზუსტად ბრძოლის ვერძზე და ისინი გახდნენ შაჰიდა ქალი წამებული, ასე აღინიშნება. და ისიც მინდა აუცილებლად აღნიშნო, რომ ჰუსეინის ტრაგიკული დაღუპვის შემდეგ მის აღინიშნება ასეთი ეგრეთ წოდებული დღესასწაული შიიტებს შორის, ეს არის უფრო სამგლოვია რო დღესასწაული აშურა, ანუ შახსეი ვახსეი კავკასიაში ძირითადად ამ სახელით არის გავრცელებული და სათავე აი ამ აშურას სწორედ დაუდეს ქალებმა, ჰუსეინის ნათესავმა ქალებმა, განსაკუთრებით ზაინაბ ბინთ ალიმ, რომლის ხელმძღვანელობითაც როდესაც ისინი დამასკოდან მედინაში ბრუნდებოდნენ მისი გარდაცვალების მკვლელობის მე-40 დღეს მოაწყეს საჯაროდ მისი დატირება, ანუ თაყზიას ტრადიცია სწორედ ამის შემდეგ დამკვიდრდა და ამდენად აი ამ სამგლოვიარო რიტუალის ძირითადი წყარო სწორედ ქალებიც გახდნენ. და აი ძირითადად როგორც გითხარით, ერთი დასასრულს ერთ შეკითხვასაც დაგისვამთ. აი ქალი ისლამში თქვენ ზოგადად იკვლევთ და აი ამ საერთაშორისო კონტექსტში და ისტორიულად და ასე შემდეგ. აი საქართველოს კონტექსტზე რას გვეტყოდით? აი ქალი, მუსლიმი ქალი საქართველოში. აი ამის შესწავლის რა ტრადიცია და აი რა ძირითადი დასკვნები შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ ამ საკითხს? რაც შეეხება საქართველოს გარკვეული პერიოდის განმავლობაში, როგორც იტყვიან, ჩემი ინტერესების სფეროს არ შეადგენდა, არა იმიტომ რომ მე არ მქონდა ამისთვის განსაკუთრებული სურვილი, არამედ ძალიან ცოტაა წყაროები რის საფუძველზე შეიძლება რომ ესაკითხი მიკვლიოთ, ხო, განსაკუთრებით ცოტა უფრო შორეულ წარსულში. თუმცა ინტერნეტი დიდი იყო ჩემი ინტერესი, რომ ბოლო პერიოდში გადავწყვიტე შემესწავლა ეს საკითხიც. და განსაკუთრებით ეს ეხება მე-19 საუკუნეს, იმიტომ რომ ძირითადად ბაგდროს უფუე წყაროები არსებობს. კი, წყაროები არსებობს და ძირითადად ქალთა განათლებაზე ზრუნვა, მუსლიმ ქალთა განათლებაზე ზრუნვა იწყება სწორედ მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში ინტენსიურად. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მიუხედავად იმისა, რომ 1857 წელს უკვე დაარსდა პირველი მუსლიმური სასწავლებელი, უფრო სწორად ეს იყო რუსული მუსლიმური სასწავლებელი, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ მედრესებზე, მაგრამ ესენი არ იყო ოფიციალური სასწავლებელი, რომელიც გასცემდა ამ ცოდნის დამადასტურებელ დოკუმენტს. ინსტიტუციონალიზებული არ იყო. აქედან გამომდინარე მე
ხშირად აღნიშნავ, რომ პირველი კი იყო რუსულ-მუსლიმური, მაგრამ პირველი ამ თვალს. აი, რუსული-მუსლიმური რას ნიშნავს? ანუ რუსულ ადმინისტრაციამ. იცით, რუსულ ადმინისტრაციაში, იმიტომ რომ ეს ხდება უკვე საქართველოს რუსეთთან შეერთების შემდეგ 1801 წლამდე, რომელიც თავის პოლიტიკას ატარებს და ძირითადად იყო რუსული ენის გავრცელება ამ სკოლების საშუალებით, მაგრამ როდესაც მუსლიმურ მოსახლეობას, მათ შორის თბილისის მუსლიმურ მოსახლეობასაც სახელი ესმოდა ხო მუსლიმური სასწავლებელი, ამიტომ ის უფრო თავისუფლად აგზავნიდა ამ სასწავლებელში თავის შვილს და თანაც აქ გარკვეულწილად ძირითადად მუსლიმები სწავლობდნენ და ამდენად მათ სხვა რელიგიის აღმსარებლებთან შეხება არ ჰქონდათ. და მაგრამ იყო ორი კურსი, ეგრეთ წოდებული რუსული კურსი და ეგრეთ წოდებული აღმოსავლური ანუ მუსლიმური კურსი, სადაც ისწავლებოდა ადგილობრივი ენები, მათ შორის აზერბაიჯანული, არაბული, სპარსული ენები და მეორე იყო რუსული კურსი, სადაც ძირითადი საგნები, ეგრეთ წოდებული საერო დისციპლინები, მხოლოდ რუსულ ენაზე ისწავლებოდა, ანუ გაძლიერებული სწავლება იყო რუსულის. და მე-19 საუკუნის ბოლოს და სხვათა შორის ძალიან საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ სწორედ ამიერკავკასიის მუფთიმ შეიხულ ისლამ, ანუ უმაღლესმა რელიგიურმა ავტორიტეტებმა ხელი შეუწყეს ასეთი სასწავლებლის დაარსებას ქალებისათვის. და მე-19 საუკუნის ბოლოს დაიწყო აქტიური ნაბიჯების გადადგმა ქალთა მუსლიმური, სპეციალურად ქალთა მუსლიმური სასწავლებლის გასახსნელად. მაგრამ რუსეთის ხელისუფლებამ, იმპერიულმა ხელისუფლებამ უარი განაცხადა ამ სასწავლებლის დაფინანსებაზე საკუთარი ხაზინიდან და მუსლიმებს მოსთხოვა, რომ თვითონ დამოუკიდებლად თავიანთი შეწირულობებით დაეფინანსებინათ ეს სასწავლებელი და ძალიან რთული აღმოჩნდა ამ შეწირულობების შეგროვება სხვადასხვა კუთხიდან. რა თქმა უნდა, ამაში მთლიანად ამიერკავკასიის მუსლიმური საზოგადოება იყო ჩართული და მხოლოდ 1906 წელს პირველად მოხერხდა ეს იყო კერძო სასწავლებლები უკვე შემდეგში, რომელიც დაარსდა. ანუ წყვეტა იყო ძალიან დიდი. ძალიან დიდი წყვეტა იყო, იმიტომ რომ აი სპეციალურად როგორც გითხარით, ქალთა სასწავლებელი არ არსებობდა, ის სასწავლებლები, რომელიც დაარსდა, იქ ქალები არ მიიღებოდნენ, მხოლოდ მამრობითი სქესი და პირველად ეს იყო 80-იან წლებში მე-19 საუკუნის, როდესაც სუნიტურმა საქველმოქმედო მუსლიმთა საქველმოქმედო საზოგადოებამ დაარსა სკოლა და ამ სკოლაში უკვე იყო შერეული სწავლება, მაგრამ ძალიან ცოტა ქალი სწავლობდა, თუმცა აი მე-19 საუკუნეში ჩვენ შეგვიძლია დავასახელოთ იგივე ცნობილი სწავლული მირზა ფათალი ახუნდოვი და ასე შემდეგ, რომლებიც თავიანთ შვილებს ასეთ განათლებას აძლევდნენ და იქ იყო მაგალითად საერო სკოლები, სადაც ისინი თავისუფლად აძლევდნენ თავიანთ შვილებს უფლებას, რომ ესწავლათ საერო სასწავლებლებში და მათ ძალიან კარგი განათლებაც მიიღეს ამ დროისათვის, ხო, შესაბამისი განათლება. და იგივე მაგალითად წმინდა ნინოს სასწავლებელი, ხო, სადაც მუსლიმი ქალებიც სწავლობდნენ და მუსლიმ ქალთა სამლოცველოც გაიხსნა და ერთი კლასიც საერო სასწავლებლებს გულისხმობ, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა, რა თქმა უნდა, სპეციალურად მუსლიმ ქალთა სასწავლებლებს და ამ თვალსაზრისით მალე გამოვა ჩემი წიგნი, სადაც ერთი გარკვეული ნაწილი ეთმობა ზოგადად მუსლიმთა განათლებას და მათ შორის მუსლიმ ქალთა განათლებასაც. კი, მე მქონდა ასევე ერთი პროექტი, მაშინ სტუდენტებიც აქტიურად იყვნენ ჩართული, ეს იყო საუნივერსიტეტო პროექტი ისლამი, ქალი და განათლება ქვემო ქართლის აზერბაიჯანულ მოსახლეობაში და აი ამ პროექტის ფარგლებშიც ჩვენ შევისწავლეთ დღეს არსებული ვითარება, არა მხოლოდ წარსული, არამედ დღეს რა სიტუაცია, სპეციალური კითხვარი ქონდა შედგენილი, რომლის საშუალებითაც გამოვკითხეთ შეძლების დაგვარად მოვიცავთ ყველა რეგიონი ქვემო ქართლის და აი ამ კითხვარის საშუალებით მივიღეთ ინფორმაცია რა უშლის ხელს განათლების დონის ამაღლებას ამ რეგიონში. დიდი მადლობა ქალბატონ ნანი თქვენი შესანიშნავი ლექციისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მსმენელებს ძალიან ბევრი კითხვა გაუჩნდებათ, იმიტომ რომ ჩვენ მიმოვიხილეთ უამრავი საკითხი, ხო, დაწყებული ყურანიდან და იქ ქალთა უფლებების გაჟღერებისა და ინტერპრეტაციის საკითხები განვიხილეთ, შემდეგ ისტორიულ ეპოქასაც მოუყევით და ნახეთ ქალი მართველები თუ თანამართველები, რომლებიც გავლენას ახდენდნენ პოლიტიკურ და სოციალურ პროცესზე ისლამურ სამ
სამყაროში, სოფლის რეგიონებშიც გამოგზაურეთ თქვენ და დავინახეთ განსხვავებები სხვადასხვა ქვეყანაში, როგორ და რანაირად ხდება ქალთა ემანსიპაცია, ან როგორ ხელს უშლიან ამ პროცესს და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ საქართველოსზე დასვით აქცენტი. ეხა დღევანდელ ეპოქაზე ბევრი საუბრობს და უამრავ კვლევებს ატარებენ და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს რუსული სასწავლებლის შესახებ, მე 1906 წელს პირველი სასწავლებლის აღდგენის შესახებ ცნობები განსაკუთრებით. სასწავლებლები, რომელსაც სხვადასხვა რელიგიური აღმსარებლობის ქალები აფინანსებს. დიახ, ეს განსაკუთრებულად ცოტა ადამიანმა იცის ჩვენთან და კარგია ეს, რომ შეგვახსენეთ და მე შევეცდები, რომ მოგზებნო. კი ბატონო, და მე შევეცდები, რომ მოგზებნო და ჩვენს მეგობრებს გაუზია, რომ მოლა ნასრედინის პირველი, ასე ვთქვათ, გვერდი, სადაც აი ეს სატიტულო პორცელი, სადაც ქალთა უფლებებისთვის თბილისელი მუსლიმები უძველესი დროიდან იბრძოდნენ. გაზეთი, რომელიც აზერბაიჯანულ ენაზე გამოდიოდა ამ პერიოდში, მნიშვნელოვან ადგილს უთმობდა სწორედ ქალთა უფლებების დაცვას და ეს თავისთავად ძალიან კარგი და ეს კარგად უნდა ვიცოდეთ და გავიხსენოთ ჩვენთან. ასე რომ დიდი მადლობა და მე იმედი მაქვს, რომ მომავალშიც ვითანამშრომლებ. დიდი მადლობა ამ წიგნებისთვის, რომელსაც დავაბინავებთ ჩვენს ბიბლიოთეკაში. კეთილი.